ხმის სტილისტის პროფესია ძალიან მომწონდა თავიდანვეთ და რო გავიგე, ანუ ახალციხეში არის ესეთი ადგილი, სადაც მე შემიძლია გავაგრძელო ანუ თმის სტილისტის სწავლა, გადავწყვიტე ჩამებარებინა ოპიზარში. ჩავაბარე, ანუ სექტემბერში იყო მიღება, დავრეგისტრირდი ჩვეულებრივად, გამოცდებით ჩავაბარე. ანუ ეს გამოცდები წარმატებით, რა თქმა უნდა, დაასრულა ყველაფერი და ჩვეულებრივად სწავლა დაგვეწყო ზამთარში. ანუ კოლეჯი, ოპიზარი, ანუ თმის სტილისტის, ანუ ეს პროფესია ძალიან მომწონს. ანუ მინდა ჩემი საკუთარი სალონის გახსნა და რა თქმა უნდა, ანუ იმით მინდა რომ უფრო დიდ წარმატებას მივაღწიო და მინდა რომ ანუ კიდევ ეს სფერო შემდეგში არ დავკარგო. მე ძალიან მომწონს რომ ანუ ქალი თუ ახალგაზრდა გოგო ყოველთვის კარგ ფორმაშია და ამიტომაც ანუ კიდე ჩაუბარეთ აქ რომ უფრო ბევრი რამე მასწავლოთ და ანუ რომ ხალხისთვის ანუ ჩემს ირგვლივ ვინც იმყოფება იმათთვის ანუ კარგი რაღაც გავაკეთოთ.